საქართველოს ფინანსთა მინისტრმა აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან და ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრთან 2013 წლის ბიუჯეტის პროექტი განიხილა. ნოდარ ხადური აჭარის მთავრობის მუშაობასაც გაეცნო და განაცხადა, რომ უახლოეს მომავალში სისტემური ცვლილებები იგეგმება. მისი თქმით, აუცილებელია აჭარის ავტონომიას ფინანსების მართვის კუთხით მეტი დამოუკიდებლობა მიენიჭოს. ძალიან მნიშვნელოვანია გავეცნო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ახალი მთავრობის მუშაობას, გავეცნო განსაკუთრებით ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს მუშაობას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა რეგიონში რეგიონის განვითარების მიმართულებებზე ჩამოვყალიბდეთ ერთობლივად, რათა დავიწყოთ ერთხელ და სამუდამოდ სისტემური ზრდა ეკონომიკის, ცხოვრების დონის სისტემური ამაღლება და არა გამოწვევებზე მეხანძრის როლში რეაგირება. გქონდათ უბრალოდ დღეს გაცნობითი ხასიათი, ვისაუბრეთ ზოგად მიდგომებზე, ხედვებზე, საკადრო საკითხებზე, ზოგადად ბიუჯეტის ხედვაზე, როგორ არის, როგორ ხდებოდა, როგორ შეიძლება და როგორ უნდა იყოს წესი და რიგი. ძირითადად ეს საკითხები იყო სხვადასხვა კონკრეტულად გამოვლით და ნახავ.